აი რა არის ეს სიყვარული არ გავიწყდები, არა. 45 კლიკაცი ისევ არ აიწყდება, ე? აა, ვიცი. კირპიჩიჩ, სად დადიხარ რა შვები? აბა ჩამერთე, მოდი, მოდი მოიგე, არ გამიხსენ. მოდი მოიგე სიხარული, მოდი. გამოუშვ. გოგოჩენ გაიხარე, რა პრობლემაა? მოდი. სად მიდიხარ, გუჩი? მაღლა უნდა ავიდე. უნდა ავიდე მაღლა. მაღლა უნდა ავიდე. რა ხდება შენსკენ ბოლოს აკრძალე დალევა თუ არა? არაფერი. ვინ იძახს კაცო, რა ვიცი, როგორ ხარ, რა შვრები? რა ვიცი, მეცი. მანქანა ვიყიდე. ილო, მოდი უნდა ჩამომიქროლ კახეთისკენ, როდი? აი რომ მოიცლი ყველაფერს. ხო, გილოცავ, გილოცავ, მართლა. გაიხადე, გაიხადე. უფალმა დაგვიძახო. მოგიკითხე. რა ხდება შენკენ? ხო, მეგობრებმა, ახლობლებმა თელავში როგორ არის რა შრება, როდის მოდის აქეთ თელავისკენო? დალევას თავი დავანებე. ძალიან კარგი, ოჩა, მიხარია. მევეში. ხვალე მივდივარ, რა უნდა წავიდე. საკულალოდ უნდა წავიდე რა. საკულალოდ? გიფა. ხო. სადა ბიჭო? ხო, ხო. სად მიდიხარ? წავა ექიმთან, ხო. საავადმყოფოში. ხო, ეში მე მეგონა საკულაოდ და სხვა რა გულაობს კაცი. ხო. არა. არა გულაობ. სადა გულაობ? ესე კარგი რამე გაცვია თითი. უჩა მომხედე, შენი ტანსაცმელი არის ჩემთან, მართლა ის შარვლები აი ესე მილაგია აი პარკში ახლები. რო ჩამოივიდე მანქანიდან რაღაც, მინდა თელავში ამოვალ, გაგატან და წაიღე და მოიხმარე რა, აი რა ხო აი ძელ მაინც რომ წამოვალ ხალხ რომ წამოიყვან აი. კლიენტებიც ვიყვნენ წამოიყვან. ხო. გამოგივლი. და წამოიღებ. დალევს აი მოენა არ მახვდე გვერდებში. ეხლა ამას ქეთი სუენ აწრება, ამას ქეთი სუენ. ბოლო პოლიჯოხი არ მამხვდე და ეგრე არ გამამიშვა. წადი შენიცო რა ჭარვალი. ხო იცი რომ მე შენთვის არ მიღალატია, ოღონდ მართლა. არა ქეთი მეც არავინ არ მაინტერესებს უფრო. მიღალატია. არ გექონოს რომ მე ვინმეს და რამე. ნუ რა ვიცი კიდე ნუ აიდევ. მე ხო იცი რომ ნუ რა ვიცი კიდე ნუ აიდევ. მე ხო იცი რომ მე დედა შენი ძალიან მიყვარს ძალიან. და მე შენ ოჯახს კი, კი. ხო კარგად იცი. კი. თქვენი ოჯახი როგორ არის? რა შვებია თქვენი? არაფერს. ოპა, დამიწყეს. დაუწყით უჩიკოსაც, აბა უჩიკოსაც. რავი, არ დედა ჩემი. გილოცავ, გილოცავ. გაიხარე უჩა, გაიხარე. ხო იცი, აი ესე ვარ მე. სახლში ვარ, საქმიანო, ეკლესიაში მივდივარ, მოგიკითხა მამა დავითმა დღეს, მადლობა. გაიხარეთ. მამაო მოგიკითხა. გენატრები? გენატრები? ეს გიჟი ესე მაინც უნდა მომანატროს თავი, აი როგორ არ იცოდებს ხალხო, აი დააკვირდით, აი ჩვენ სიყვარულს ვინ ჩაუდგება ხალხო წინ, აი აბა დააკვირდით. გულიდან ვერ ამოგლეჯავს ვერავინ, მეგობრებო. ეს თავისთავად ცხადია, რომ ის გრძნობები რჩება, რაც ადამიანს აქვს. ვერავინ ვერ ამოაგლეჯავს ვერც კაცს და ვერც ქალს. ის გრძნობები მაინც რჩება. მაგრამ ბოლო სიკვდილი ბოლომ. მე ჩემი ბულკი ხარ შენ. თუ პონჩი. არა, ხო იცი რომ მე აღარ გაგავ. ამოდი ხოლმე, ჩამერთე ხოლმე. სხვებს აღარ ჩავთამ მე შინიან მე შინიან არ მეჩხუბოდა, იმიტომ ვერ. მე იცი საჩუქრებში რომ მიტყავ ხოლმე. რომ მიტყავ, განა ვერა ხედავ. ნუ კი რომ მიტყავ. მე ვიცი რომ შენ გულში ყევარ, უჩა. უფლის წინაშე ვიცი. კი, კი. შენ სადაც არ უნდა წახვიდე და ჩვენ არ ვიყოთ ერთად მე სულ ვიცი უჩა. მე ვიცი. კი. ყითელი გიხდება ბიჭო. რა, წითელი? კაცი ვინც აქ შავი არ ვიყიდო, წითელი გიხდებო. გიხდება წითელი, ბიჭო, გაცი. წითელი განა პამინდორი ვარ. წითელი განა პამინდორი ვარ. არა, ეხლა ეს წითელი რო გაცვია, გიხდება. მოიცა გადავწვიო ესა. ეს ნაჩქარია. ნაჩქარია, მაგა კაცმა მაჩუქა. გიხდება ეს. რო ის უნდა გაუთიშო კაცო, მე უჩას არ გაუთიშავ და ჯერ არავის არ ჩავთო. მე ჩავთავ ხოლმე ამის მერე უჩას, მსხვილმა დაახვიო. რო გაიპიარეს თავი და მე მიმალანწრეს ეთერში და დამამცირეს, ეხლა აი ისევ ჩემი ყოფილ ქმარს ეწვება ჩემი ზეგები თორე სხვას არავის ეგრე არ დაეწვება გული როგორც აი მეც ვფიქრობ ჩემ ლაივში ვინც ჩაირთო არავის ცუდი კომენტარები არ დაუწეროთ. არავინ არ გავლანწოთ. ხო და ვიცოდეთ რომ ვკეთებთ ესო ყოველთვის. და კაი ისენი. ჩვენ მე და უჩა ჩავერთვებით ყოველთვის ვიმეგობრეთ, ჩვენ არა გვაქვს მე არც ამით არ ვიპიარებ თავს. ამას თავისი ხალხი ყავს, მე ჩემი ხალხი ყავს. გინდა ჩემებიც გადავიდნენ კაცო. არც მაგას ვიძახი. თქვენგან მოვიდნენ და დაგირტყავ რას რა სისულია. ჩვენი ერთად ყოფნა ისე გაუხარდათ ეხლა რომ ჩაქთე მე აი ნახე რა დღეში არის. რო ხდებით ერთმანეთს კოკრევ. კოკრევ. გაკოკრები. 4400 წლის ეს არის. 80 წლის მე ვარ. უჩი, აი უჩი როგორი სკამი მაქვს უჩი უყურე. აბა ნახე ფანებმა რა მიყიდეს. მალადეც, მალადეც. ნახე, ნახე. მშვიდობაში. გაიხარე, ნახე ეს არის ჩემი TikTok-ის სკამი. რა უჩი. რა. რეალებ შენი ვარ. რა ვიცი, მე როცა ღამე გამოვდივარ და ხშირად მე გვიანობამდე ვარ ხოლმე და ვთამაშობ. და როცა გამოვდივარ, აი ეს ვარ და რა ვიცი.